Da, am jucat geocases, am putut nebeli Victor Epiani, ce a găsit oba, bătrân Victor, mă găsesc alme bit, gmadlob. Didi madlob, droiș dat mă bistuies. Bătrân Victor, ră ați n-au mis aia matmat gemanu, au mis tavide națileba, bermoherxta, pactia, tumtă, ramdina tchedab, resurs rom Rusiei, s-a agresiv, ce cereba, mocle droși, mocteste, ramdina dar își se sătlepel. Am gândit la atmadre, albat așvena is rasat dasavle urierteba, stilobdat lebizgal malobashi omis datcrebamde. Practiculat zalze male, practiculat bomdevno trebshi omis datcrebidan mohta dasavle urierteba transformireba da uprost cuat consolidirebul erteula chamugalibeba. Es consolidatsie ratkmonda chvem nakhet ramdenime zalian arsebit khardacheris ghonizebashi sakutri ukrainis mimarta da ukrainis konfliktan mimart omtan mimartebashi. Este aris sancțiile bisu precedente o pachet de romaze cu un condat sau baric în interviuri. Este aris isteme biromle bici ucraini stabdat cu sunarii nu basucau și de bada mis medego bici misi medego bizerdas. Este verogor se aris sacet care romeli sucau și de bada ucraini lil tolvile bici mire basada mat socialur economicur tu swagzit integrire bas eurocau și risc fecne bici sipseși. Albat este aris sunt tauresi razda cu un șegudli a bici eurot am atiodat ris Gavlis ședegat. Magram, tavari șekit cu albat, șemiaz gitaris, șemdegi, de șekit cu aisev, dasavletis mimartaris. Ai es ședege birat, ce nehla ce amotualet, ramdenat sakmarisiaris, dar ramdenat mimartuliaris, tavar mizanzen, tavar ședeg zero, momi dasuldes, raceleba ustra pe suadeb, și ehla ce rasat scheda autrom, es bolodrebi, practiculat, uma șeidzina iseti hasiati. Rodesat uachlovdeba da, uke mi uachlovda oms gamo pitoaze. Es mitumete sa uradrebua, rodesat es hteba, čueni partniori halkis teritoriaze, čuem hedaud uzarmazar ngrevasta, uzarmazar mtskvelts. Akedan gamom dinare, dasavlelma liderebma ehla skvarigis, tvisobriva tu pro ahali amocanom da daakenon. Rašeiz leba igos is efektiani navijebi, politikuri, diplomatiuri de economicuri, Romlebiț omis, ustrapes, dasruleba sa da conflictis mogoareba s moem sahurebia. Albat, esari sehlam tavari kit, hua imitoro, racheheba omis logisticas, da ucrainel tam hardaceras, ezgonizebe bi practiculat parte spectit, parto maștabi tu ca gașliliers. Ca să gebe, abat nu Victor, ai Zelenski sa cam au deste emoții uri de critic uligans, ha de pe bisponza, ai titkos ce ikna, ștabe ce dile barum Ucraina, mece elude budeda elude natoscan. Ce uți le trebuie să practic uli tu al să zris italian, smetis gaketeba? Ce mi-a zis alians aratu ce uți le metis gaketeba, aramet aliansi valde buliari, ki devat smeti gaketos da, ai rodesat șvenț inak itwaze, asuhis ceamuhali bebisas, calbat onomaga sau urodit rom, da sau letis Mori girigi sazrunaviari, omis politicuri gzit gadat cueta moizebnos, ai modit medat cu enertat vimgelot rașeileba i osesc zebi. Pirul ric și auțile beliaris da dadga picropu cu ei mișeri rom, da sau letma metna klebat în capiot ceamua calibos, tavisi strategiuli amuțane bida miznebi post conflictis periodan mimartebași. Ehla, rodesat smeu sau bro, post conflicturi periodi, es pirul ric și eheba Ucraina sta Sakartvelosa da Moldovas, rogori ikneba dasavletis damokidebuleba geopoliticuri tu samkhetro tvalsazrisit am geografiis kveqnebtan. Manam sanam omi daiqveboda chven ratkma unda vikhilet da gavaanalizet is komunikatsia romelits gaitsvala Moskovsa da dasavletis liderebs shoris, magram itsit miukhedavat imisa rom araerti saintereso aktsenti gaketa dasavletis qridan, mains me vfikrop rom ეს აქცენტები სწორედ რომ ამ 10 დღის გადმოსახედიდან, ომის 10 დღის გადმოსახედიდან უკვე მოძველდა და უკვე ას შექმნილ რეალიებთან მისადაგება საჭიროებს. ასევე მე არ გამოვრიცხავდი იმას, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, ესე თქვა, აი ესეთი მიზნებისა და სტრატეგიული ამოცანების ჩამოყალიბებაზე, აუცილებლად დასავლეთმა რამდენიმე ტაქტიკურ ხერხს უნდა მიმართოს. ასე მაგალითად, ჩვენ საუბრობთ იმ უპრეცედენტო მასშტაბზე სანქციებისა, მაგრამ ალბათ აუცილებელი არის თუ არა ღია ეთერით, კულისებს მიღმა, დასავლეთმა მიცეს რუსეთს ინდიკაცია. ერთი არის, თქვათ, სანქციების ესკალაცია, მაგრამ რუსეთის მხრიდან რა ნაბიჯების შემთხვევაში, რა ღონისძიებების გადადგმის შემთხვევაში მოხდება სასანქციო პაკეტის დეესკალაცია. ესეთი შეიძლება იყოს, თქვათ, სამხედრო მოქმედებების შეწყვეტა,
ჯარების თანდათანობითი გაყვანა უკრაინის ტერიტორიიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფიქრობ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ დასავლეთმა არათუ უკრაინის მხარდაჭერა უნდა აიღოს საკუთარ ხელთ, არამედ ომის პოლიტიკური გზით მოგვარება და ომის შემდგომი პერიოდის კრიტიკული საკითხების მოგვარება, ალბათ ჩვენ ამ პასუხისმგებლობის თვითზევ საუბრობთ ახლა ამჟამს. აი როდესაც სანქციებზე საუბრობთ, აი რამდენად ეფექტიანი არის მაგალითად სანქციები იგივე ნავთობ კომპანია შელმა რუსული ნავთობი რეკორდული ფასდაკლებით შეიძინა, რასაც უკრაინის საქმეთა საგარეო საქმეთა მინისტრი გამოეხმაურა და ძალიან მწვავე შეფასება გააკეთა ამ მიმართულებით და აი ამ ინფორმაციას სააგენტო ბლუმბერგი ავრცელებს. რამდენად ეფექტიანია ერთის მხრივ და სანქციების გარდა ამავდროულად არის თუ არა დასავლეთის არსენალში დღეს უკვე თქვა სხვა საშუალება რუსეთის პოლიტიკაზე ზემოქმედებისთვის? ეხლა თქვენ დასვით ძალიან საჭირო შეკითხვა და ვფიქრობ რომ ამ შეკითხვას ჩვენ ძალიან საკითხვალით უნდა შევხედოთ. რა თქმა უნდა ჩვენ ყველანი გაკვირვებული და სასიამოვნოდ გაუცებული ვართ იმ მასშტაბით რასაც დასავლური სანქციების პაკეტი წარმოადგენს. მასშტაბი, სიღრმე, სექტორალური გაქანება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ, როდესაც საუბრობთ სასანქციო პაკეტზე, ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ სასანქციო პოლიტიკის გატარება არის ძალიან დიდი შრომის, დიდი მოთმინებისა და დიდი, ესე ვთქვა, თავდადების შედეგი შეიძლება გახდეს მხოლოდ. აი თუნდაც ის ფაქტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ძალიან ასებითი არის, რომ ეს მნიშვნელოვანი თუ უმნიშვნელო ბზარები დასავლურ მიდგომაში იქნება ეს საჯარო ინსტიტუტების მხრიდან, თუ კერძო კომპანიების მხრიდან საბოლოოდ იქნეს აღმოფხვრილი, რომ სასანქციო პაკეტმა თავის შედეგს მიაღწიოს. კიდევ ერთი რაც არსებითი არის, იცით, ნებისმიერ ეკონომიკას და არის ამის პრეცედენტები, ეხლა ჩვენ ამაზე ჩამონათვალი ძალიან შორს აგვიყვანს, როდესაც ისინი იღებენ პირველ ტალღას სასანქციო დარტყმისა, გარკვეული დროის გავლის შემდეგ ხდება მათი ადაპტირება სანქციების ქვეშ. არ შექმნილი აქ ეკონომიკური პირობების მიხედვით. ესე ძალიან არსებითი არის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის სასანქციო პაკეტი, რომელიც ამოქმედებული იქნა, დასავლეთმა ასევე უნდა გაიხედოს სულ მინიმუმ 6, 7, 8, 9 თვით წინ. როგორ გადაწყობას შეძლებს რუსული ეკონომიკა. ეხლა აქა ჩვენ, რა თქმა უნდა, სანქციების პაკეტზე, როდესაც საუბრობთ, ორი ამოცანა უნდა ვიქონიოთ ძალიან კაფიოთ მხედველობაში. ერთი არის, შეძლებს თუ არა სანქციები შეცვალოს რუსული საგარეო პრიორიტეტი და საგარეო კურსი, რომელიც პრაქტიკულად დღეს სამხედრო ძალის გამოყენებაში გამოიხატება, ან როგორც მინიმუმ რამდენად ეფექტიანი იქნება სანქცია, რომ რუსეთს ფინანსური ნაკადები შეუწყვიტოს, გადაუკეტოს ომის საწარმოებლად. ეხლა როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე ამ სანქციების თემაზე, მე რა თქმა უნდა ვეთანხმები წინა გამოსვლას, რომელმაც სწორად აღნიშნა, რომ დღევანდელი, ესე ვთქვა, შესაძლო ცივი ომისა და თუ რეალურად ამდგარი ცივი ომის პირობები შედარებით განსხვავებული არის, ვინაიდან საბჭოთა კავშირი იყო მეტნაკლება თვითკმარი ქვეყანა, რაზედაც შეიძლება რუსეთის ფედერაციაზე ბოლომდე ვერ იტყვი. მაგრამ ჩვენ აბა გავიხსენოთ ახლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი, რომ რუსეთის ფედერაცია სწორედ იმ თვითკმარობის უზრუნველსაყოფად, იმ ადაპტირების უზრუნველსაყოფად დღეს მნიშვნელოვან წილად გზულს შეიძლება უმაგრებდეს აზიური ფაქტორი, აზიური ბაზრები, რაც მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირისა და შეერთებული შტატების დაპირისპირება იყო, აზია როგორც ეკონომიკური ფაქტორი არ ფიგურირებდა. ახლა როდესაც ჩვენ აზიაზე საუბრობთ, პირველ რიგში საუბარი გვაქვს ჩინეთზე. აი რამდენად შეიძლება რუსეთმა გადაათამაშოს ეს თვირთი, გაინაწილოს, ან უფრო სწორედ ჩინეთი დაიხმაროს, რომ ტვირთი ეკონომიკური სანქციების შეიმსუბუქოს, აქ რა თქმა უნდა შედარებით შემსუბუქებაზე არის საუბარი, ეს თავისთავად ცხადია, არც თუ ჰიპოთეტური კითხვა არის. და ბოლოს საკითხი ალბათ, ქალბატონო მაკა, რამდენად რუსული საზოგადოება, რუსეთის მოქალაქეები თვითონ მზად იქნებიან შეეგუონ გაუარესებული ცხოვრების ხარის. ალბათ აი ეს ელემენტები ერთად გააზრებული ჩვენ მეტნაკლებად გაგვიყვანს იმ პასუხის ფორმულირებაზე, ეს სანქციები გრძელვადიან პერსპექტივაში იქნება ეფექტიანი თუ უკვე მოკლევადიან პერსპექტივაში მოგცემს საშუალო შედეგს. ბატონო ვიქტორ, არსებული მოცემულობის გათვალისწინებით რამდენად ხედავთ რესურს, რომ მოლაპარაკებების გზით მოხერხდეს ომის შეჩერება და თუ კი თქვათ რა დათმობებზე შეიძლება მოუწიოთ წასვლა კიევსა და მოსკოვს? და აქვე მაყურებლის საყურადღებო თვითყვი, რომ სულცოდა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ შუჩი გაიმართება ამ მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდი. აუცილებელი არის მოლაპარაკებათა რაუნდების წარმოება, მიუხედავად იმისა, რომ წინა რაუნდებმა ვერ გამოიღო ის შედეგი. აუცილებელი არის, რომ თუნდაც ასეთ დაუნდობელ დაპირისპირებაში ომში ჩართული მხარეები ინარჩუნებდნენ საკომუნიკაციო არხს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს საკომუნიკაციო არხი, პლატფორმა ერთ დღეს
და რაც უფრო მალე მით უკეთესი გადაიზრდება ფართო პოლიტიკური მოლაპარაკების პლატფორმად. ეხლა რაც შეეხება ხერხებსა და საშუალებებს, რასაკვირველია ჩვენ ეხლა ამვითარებაში, როდესაც მხარეებს შორის დიამეტრალურად განსხვავებული მოთხოვნები არის ერთმანეთის მიმართ, თითქოს და კონსენსუსის სივრცე ძალიან ვიწრო არის, მაგრამ ერთი რამ აუცილებლად ჩვენ უნდა ვიქონიოთ მხედველობაში, ხა ჩვენ სანქციების თემა გავიარეთ და კიდევ ერთი ელემენტი, რაც აუცილებელი არის, აღინიშნოს, როდესაც ჩვენ დასავლურ მიდგომაზე ვსაუბრობდით. ჩემი აზრით, როდესაც ჩვენ ვართ მოლოდინში და სწორედ ვართ მოლოდინში და პირველ რიგში უკრაინული საზოგადოება, რომ დასავლეთმა სწორად და მკაფიოდ ყოველ შემთხვევაში პრინციპების დონეზე მაინც ჩამოაყალიბოს თავისი სტრატეგიული მიზნები და ამოცანები, არსებითი არის, რომ ამ სტრატეგიული მიზნებისა და ამოცანების ჩამოყალიბებისას დასავლეთი რაც შეიძლება ნაკლებ აქცენტს აკეთებდეს რუსეთში რეჟიმის ცვლაზე. ეს არის ძალიან დელიკატური საკითხი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამაზე ნაკლები პედალირება დასავლეთს დაეხმარება, რომ რუსეთის ფედერაციასთან მის ხელისუფალთან გამოძებნოს საერთო ენა. ვინაიდან წინააღმდეგ შემთხვევაში რუსეთის ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ამ საკითხს ეგზისტენციალური საფრთხის კატეგორიაში გადაიყვანს. ეს ერთი საკითხი არის. მეორე ძალიან არსებითი არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ სტრატეგიული ბიზნესის ფორმულირებაზე და სწორ message box-ებზე, ეს message box-ები იყოს აქცენტირებული რუსულ ბიზნეს საქმიან წრეებზე და რუსულ საზოგადოებაზე. აი განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ სანქციების შესაძლო დეესკალაციის გეგმაზე, რუსეთის საქმიან წრეებს და რუსულ საზოგადოებას კაფიოთ უნდა ესმოდეს მათვის მათ საშინაო დავალების შესასრულებლად, რომ ამა თუ იმ ნაბიჯს რუსეთის ხელისუფლების მხრიდან მოყვება სანქციების პაკეტის შემსუბუქება და ამ ომის ვითარებით გამოწვეული უბედურებიდან გამოსვლა. ალბათ ასეთი საკომუნიკაციო არხები აუცილებელი არის, როდესაც ჩვენ შედარებით კომპლექსურ მოგვარებაზე საუბრობთ ამ პრობლემის. გასაგებია, სწორედ აი ამაზე მინდა კითხოთ, ბატონო ვიქტორ, უკრაინაში ომა ერთის მხრივ აჩვენა ევროკავშირის და ამერიკის ერთსულოვნება და შეთანხმებული მოქმედება, თუმცა გრძელვადი ამ პერსპექტივაში დასავლეთის ინტერესები რამდენად იქნება თანხვედრაში იგივე სანქციებთან ან სამხედრო დახმარებასთან მიმართებაში? ვერ გავიგე თქვენი კითხვა, მაპატიეთ აი კიდევ. გრძელვადი ამ პერსპექტივაში რამდენად იქნება თანხვედრაში და რამდენად იქნება ერთსულოვანი დასავლეთი სრულად მთლიანად? იცით, მე მგონი, რომ დასავლეთს რაც შეეხება ერთსულოვნებას, სხვა არჩევანი არც აქვს. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ეს დღეს, ბატონო ვიქტორ, თუმცა მე ვკითხულობ ამ შემთხვევაში გრძელვადი ამ პერსპექტივაში როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენა? ხო, აი მეც ახლა მოვდივარ პასუხის ჩამოყალიბებისაკენ და მინდა დავასახელო ის მთავარი მოტივატორი, რამაც შეიძლება განაპირობოს დასავლეთის ერთსულოვნება. პრაქტიკულად, თუ უკრაინაში ომი დასრულდა რუსეთის ფედერაციის სამხედრო გამარჯვებით, რაც ჩემთვის პრაქტიკულად წარმოუდგენელი არის, გამომდინარე იმ სამოქალაქო წინააღმდეგობიდან, იმ გმირობიდან და თავდადებიდან, რასაც უკრაინელები უჩვენებენ, პრაქტიკულად დასავლეთი უნდა შეელიოს მთელ იმ პოლიტიკურ კაპიტალს, რაც მან მოიპოვა ცივი ომის დასრულების შედეგად. აქედან გამომდინარე სუფთა ფურცლიდან ისტორიის დაწყება და ხელახლა იმ დივიდენდების მოპოვება, რაც მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან ცივი ომის დასრულებამდე დასავლეთმა მოიპოვა, მე ფიქრობ, რომ ამაზე უკეთესი სტიმული, ამაზე უფრო ბუნებრივი მოტივატორი დასავლური ერთსულოვნების უზრუნველსაყოფა ძალიან რთული მოსაძებნი არის. ისევე როგორც თავისთავად ცხადია, როდესაც ჩვენ საუბრობ დასავლურ ერთსულოვნებაზე და ხელახლა დასავლეთზე, ჩვენ ხანდახან გვითქვამს, რომ დასავლეთში გაიღვიძა სინდისმა. აბა ნახოთ ახლა ეს სინდისი რამდენად შორს წავა, რომ სინდისი მათ შორის შეეხება უკრაინის გეოპოლიტიკურ მომავალს და საქართველოს გეოპოლიტიკურ მომავალს. ნებისმიერ შემთხვევაში ამ ომის შედეგად ევროპაში, იცით, საყაიმო შედეგი ვერ იქნება. ვერანაირ შემთხვევაში, რომ აი წარმოვიდგინოთ, ხო, დასავლეთი და რუსეთი, ვთქვათ, მორიგდნენ, მაგრამ რუსეთის სამეზობლო ისევ დარჩეს იმ გეოპოლიტიკურ ვაკუუმში, რომელშიც ჩვენ უკვე წლების განმავლობაში ვიმყოფებით. გასაგებია, ბატონო ვიქტორ, რა გამოწვევები აქვს აი ამ ვითარებაში საქართველოს? აი ოპოზიციის მხრიდან საკმაოდ ხშირად გვესმის ხელისუფლების კრიტიკა, რომ საქართველოს ზედმეტად ფრთხილი პოლიტიკა აქვს არჩეული და სათანადოდ არ ეწინააღმდეგება რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას. როგორ უნდა იყოს თქვენი აზრით დღეს თბილისის პოზიციონირება? ესე იგი, ყოველთვის ამ კითხვას, როდესაც ვისმენ და როდესაც ჟღერდება, ყოველთვის მაქვს ერთი და იგივე კონშეკითხვა და სიმართლე რომ გითხრათ, მერიდება კიდევაც უკვე, როდესაც აი თუთი ყუშივით ვიმეორებ ამ კონშეტევას. რა უნდა იყოს ის მეტობა, რა უნდა იყოს ის, რაც ჩვენ ასე ვთქვათ, ამ თანადგომას დავაკლით. ახლა შეხედეთ, პრაქტიკულად ჩვენ რომ ერთი თვალით გადავავლოთ
იმ სხვადასხვა სახის ღონისძიებებს, მხარდაჭერის ფორმებს, რაც საქართველომ აღმოუჩინა უკრაინა და სწორად აღმოუჩინა, სამართლიანად აღმოუჩინა, ჩვენ გვევალებოდა კიდევაც, ჩვენ სხვათაშორის გვევალებოდა არა მარტო საერთაშორისო სამართლის ნორმებით, არამედ ჩვენ გვევალებოდა იმ ხელშეკრულებებით, რაც საქართველოსა და უკრაინას შორის არის გაფორმებული. ეს კიდევ ცალკე საკითხია, რომელიც ძალიან იშვიათად ჟღერდება. Მაგრამ ამის მიღმა ერთადერთი საშუალება, რაც არა მოქმედებულ არის სამხედრო ხერხი და არის ესე თქვა თავდაცვის ხაზით. Ეხლა თუ ჩვენ თანხდებით იმაზე, რომ სამხედრო ჩარევა ამ სამხედრო ფორმით რამენაირად მხარდაჭერა აუცილებელი არის, რომ ჩვენ იცით აი კიდევ ერთი ომი დავიმართოთ საკუთარ თავს და ამით დავამტკიცოთ ჩვენი ერთგულება ევროატლანტიკური სივრცისადმი, მე მგონი ეს რისკზე მეტი ფუფუნება იქნება. მე მიმაჩნია, რომ განვლილი წლების განმავლობაში საქართველომ არაერთი იომა, არაერთი ომი აგრესორთან თუ ქვეყნის შიგნით, რომ დაემტკიცა თავისი კურსი. Უფრო მეტსაც გეტყვით, ეხლა როდესაც საუბარი არის, რომ უკრაინა არის გარკვეული ლიდერი ამ პროცესში, მე ასევე აბსოლუტური ეს ვთქვათ მოგძალებითა და თანდაბლობით მინდა მიეკითხათ, როდესაც უკრაინას ძინავდა გეოპოლიტიკურად, როდესაც უკრაინა ყოყმანობდა თავის ეს ვთქვათ კურსში, მაშინ საქართველო იყო ლიდერი პროცესის პოსტსაბჭოურ სივრცეში, როდესაც ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე იყო საუბარი. Მან გაუკვალა გარკვეულად გზა უკრაინასაც და მოლდოვასაც და ძალიან კარგია, რომ დღეს ჩვენ უკვე გვერდი გვერდ დავართ. Გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ვიქტორ, რომ გვერთვებოდით პირდაპირ ეთერში და დაგვითმეთ დრო. JOKS-ის დამფუძნებელი ვიქტორ ყიფიანი საუბრობდა ამჯერად პირდაპირ ეთერში პოლიტოლოგ